ოპოზიციას არ უყვირს, რომ ამ დრომდე ირაკლი კობახიძეს დონალდ ტრამპის ადმინისტრაციის მხრიდან პასუხი არ მიუღია. ამას მათი თქმით რამდენიმე მიზეზი აქვს. ერთის მხრივ, მათი მტკიცებით ასეთ ღია წერილებს არავინ კითხულობს, მით უმეტეს ოპოზიცია ამბობს, რომ ირაკლი კობახიძის ასეთ ღია წერილს დონალდ ტრამპი არ წაიკითხავდა, თუმცა მეორეს მხრივ ასევე ამბობენ, რომ ამ დუმილის მთავარი მიზეზი არის ის, რომ ქართული ოცნებისთვის ისედაც ცხადია, რა სითხოვს შეერთებული შტატები მისგან იმისთვის, რომ ურთიერთობები განახლდეს. შესაბამისად ისინი ამბობენ, რომ დადებით სიგნალს ქართული ოცნება ტრამპის ადმინისტრაციის მხრიდან ვერ მიიღებს, ვიდრე მთავარი მოთხოვნები არ შესრულდება, რაც აქვს როგორც დასავლეთს, ასევე ქვეყნის შიგნით ქართულ საზოგადოებას. ეს შეეხება როგორც ქვეყნის შიგნით საგარეო კურსს ქართული ოცნებისას, ასევე გადაწყვეტილებებს, რომელიც შეეხება პოლიტიკურ პატიმრებს და ჩატარებულ საპარლამენტო არჩევნებს. თუმცა არის კიდევ ერთი ვერსია ქართულ ოცნებასთან, უпростоრად საქართველოსთან შეერთებული შტატების ურთიერთობა გამოსწორდება მხოლოდ მას შემდეგ, რაც ქართული ოცნების ხელისუფლება შეიცვლება. მე ერთ-ერთი რჩევა მაქვს ეგრეთ წოდებული პრემიერ-მინისტრისადმი ირაკლი დავბრძანდით დაელოდე. აი ეს არის ერთ-ერთი პასუხი ამ ცირკზე, რომელიც კობახიძემ თავისი ეგრეთ წოდებული წერილით დადგა და რომელზეც ვითომ ელოდა პასუხს. შემდგომში კობახიძეს აქვს იმდენი ინტელექტი და საერთაშორისო პოლიტიკის იმდენი ახმა, განსხვავებით მისი ზოგიერთი ცირკის კლონი კოლეგისგან, რომ იცოდეს, რომ ასეთი ტიპის წერილებს არავინ არ კითხულობს, არავინ არ პასუხობს, აღიარებს სიმართლეს, რომ არავინ მასთან არ საუბრობს, არავინ მასთან არ აპირებს ურთიერთობების გადატვირთვას და რომ ამჟამინდელი კურსის პირობებში ამ რეჟიმს უწევია მხოლოდ განგჯობითი იზოლაცია. საუბრობენ გადატვირთვაზე. გადატვირთვის გზა არის ძალიან კონკრეტული. ახალი არჩევნები, ახალი წესებით და სინდისის პატიმრების გამოშვება. სხვა ნებისმიერ თემაზე მათი მხრიდან ქვეყნის გარეთ თუ ქვეყნის შიგნით საუბარს აზრი არ აქვს. ეს თვითონაც ძალიან კარგად იციან. უბრალოდ ფიქრობენ, რომ რამენაირად ხალხს მოატყუებენ და ირაკლი ვერ მოატყუებს. ქართულ ოცნებას არ დარჩა არანაირი რესურსი იმის, რომ საქართველოს ევროპულ გზაზე დააბრუნოს. შესაბამისად, ქართულ ოცნებას საქართველოს დამოუკიდებლობის რესურსიც, შენარჩუნების რესურსიც აღარ დარჩა და ერთადერთი, რაც ვითარებიდან გამოსვლას უშველეს, არის რეჟიმის ცვლილება. ანუ არაფერი, ყველა მისი ვიზიტი, აი ალბანეთშიც რო ჩავიდა, იქ ჩანგალზე იდგა, ხო, რეალურად და რაღაცა 20 წამიან ინტერაქციებს ასაღებდა თითქოს ევროპელებს ურთიერთობის აღდგენას წურიად, არის მიმართული ზუსტად იმ ქართული ოცნების და სტატუს-კვოს ლოიალისტებზე, რომლებიც ეჭვის თვალით უყურებენ ახლა უკვე ქართულ ოცნებას და ჩამოშლის პირას არიან. ქართული ოცნება ჩვეულებრივად ფეხებზე დაიკიდეს, კონკრეტულად ბატონი ირაკლი კობახიძე, შეიძლება არც გახსნეს ის იმეილი, რაც გაუგზავნა, მათი განცხადება ალბათ ნათარგმნიც არ არის, იმიტომ რომ არავის არაფერში არ აინტერესებს, მარტივად უყურებენ ამერიკელების საქმეს. თუ ამ ქვეყანაში არ წავიდა მნიშვნელოვანი ცვლილებები, თუ არ მოხდა დემოკრატიისკენ ნაბიჯები არ გადაიდგა, რაც გულისხმობს პოლიტპატიმრების თავისუფლებას, ახალ სამართლიან არჩევნებს, ცესკოს ცვლილებას, ეს თუ არ გადაიდგა, ირაკლი კობახიძეს არც პასუხს დაუბრუნებენ, არც სალამს ეტყვიან. მას შემდეგ, რაც შეერთებულ შტატებში პრეზიდენტი შეიცვალა, შესაბამისად ადმინისტრაცია შეიცვალა, რამდენიმე გზავნილი მიიღო ქართულმა ოცნებამ. ერთის მხრივ ელჩის დონეზე დიპლომატთან, ამერიკელ დიპლომატთან შეხვედრის დროს ქართული ოცნების ლიდერები იღებდნენ გზავნილს, რომ მათ სურდათ ქართული ოცნებისგან დაენახათ, რომ ივანიშვილის პარტიას მართლაც სურს ურთიერთობის გამოსწორება და რომ ამ საკითხს სერიოზულად უყურებს. გარდა ამისა, სახელმწიფო დეპარტამენტს აქვს გაკეთებული განცხადება, რომ ოცნებამ იცის რა უნდა გააკეთოს ურთიერთობის გასაახლებლად და შესაბამისად ქართული ოცნებისთვის ცხადია თუ რა სითხოვს მისგან შეერთებული შტატები. მით უფრო იმ ფონზე, როცა პირისპირი შეხვედრაც არსებობს ლევან დავითაშვილსა და სახელმწიფო დეპარტამენტის წარმომადგენელს შორის, თუმცა ამ მცდელობების მიუხედავად ირაკლი კობახიძემ დაახლოებით ერთი კვირის წინ ღია წერილი მისწერა დონალდ ტრამპს და დღეს უკვე ის მედიასთან ამბობს, რომ ამ დრომდე პასუხი არ მიუღია, თუმცა ამ დუმილსაც პასუხად იღებს და ამბობს, რომ მნიშვნელოვანი გზავნილია მისთვის. თუმცა რას ნიშნავს ეს დუმილი ქართული ოცნებისთვის, კობახიძეს დღეს აღარ განუმარტავს.